Pirosmanis 14 tilo, romelis mizanshi mkhatris sakhmuzeumshi a datsuli 37 tilis shemdeg tbilisi pirlad gamoipineba ekspozitsia khelnobis sasakhreshi kulturuli memkvidrobis datsvis eronuli saagentos initsiativit chatardeba. Gamofinaze damtvarielebeli pirlad nakhavs Pablo Picassos mier 1972 tsils shektil pirosmanis grafikul portrets. Khelnobis sasakhlis ert-erti darbazi aseve daitmoba afishebs da posterebs, romlebis tslebis manzilze msoplio damtvarielebels Niko Pirosmanis personaluri ekspozitsiebis shesakhebat qobineba. Ამეთლეს მელე პიროსმანი თბილისში არ ჩამოსულა ესეთი მასშტაბურად მისი ნახატები მირზანის მუზეუმიდან ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი არის და ამ პროექტის პარალელში რა თქმა უნდა ასევე იგეგმება ორი უკვე არჩეული ნახატის რეაბილიტაცია და ეროვნულ მუზეუმთან ერთად შესაბამისად უახლოს პერიოდში ეს ნახატები გადაინაცვლებს სხვა საგამოფენო სივრცეებში და უკვე შეემატება ორი რეაბილიტირებული ნახატი მიუხედავად იმისა, რომ პიკასოს ნამუშევარი არის ზომით პატარა, ეს არის გრაფიკული ნამუშევარი, შეიქმნა 1972 წელს და ასეთი გადმოცემაც არსებობს, რომ როდესაც ის ამ ნახატს ხატავდა, ამბობდა, რომ პიროსმანი არის მისი მასწავლებელი. ასე რომ ამან მოიტანა პიკასოს მცირე სული და ის დიდი დამოკიდებულება პიროსმანისადმი, რომელიც მსოფლიო მხატვრობაში არსებობდა.